მსოფლიო ჩემპიონატის წელი რო არ იყოს, ხვიჩა კვარაცხელია ოქროს ბურთს აიღებდაო, ძალიან ბევრი ლეგენდარული ფეხბურთელი თუ კრიტიკოსი თუ ვინც არ უნდა იყოს იძახის, მაგრამ მე უფრო ლეგენდარული ადამიანი ვიძახი, რომ მაინც შეუძლია ხვიჩა კვარაცხელიას ოქროს ბურთის აღება იმ შემთხვევაში თუ მსოფლიო ჩემპიონატს მოიგებს ისეთი ნაკრები, სადაც არ თამაშობს ისეთი ფეხბურთელი, რომელმაც საკლუბო დონეზეც კარგად ითამაშა. სწორედ ამიტომ ვაჟა გოგუა, ბასტო ფანტასტო, ბასტო ვაჟა მესი 1997 წელს ოფიციალურად უგულს შემატკრებს და გაწურავს სენეგალის ნაკრებს. დავაი ყველამ შემომიერთით მეგობრებო, გავწუროთ სენეგალი და სენეგალი თუ მოიგებს მსოფლიო ჩემპიონატს, ხვიჩა კვარაცხელია მოიგებს ოქროს ბურთს და იქნება პირველი ქართველი, ვინც ოქროს ბურთი მოიგო. მსოფლიო ჩემპიონატის ადრეების დაფიქსირებით გამოვიდა და ყველა უნდა იცოდეს წელს ვინ იგებს მსოფლიო ჩემპიონატს რა. რატომ? ერთი ფეხბურთელი თქვი, სენეგალის ის ბავშვს ყავს პატარა. მე კარგად ხო გასწავლეთ გუშინ. ბაიე ედუარ მენდი. დიახ. პირველი კითხვა არის ესეთი. გავა თუ არა აზიური ან აფრიკული გუნდი ნახევარფინალში? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა გავა. ჩემი აზრით ვერ გავა. ბაჟანს ეხა არა რო ითქვა ძალიან. ჩემი აზრით. აფრიკული გუნდია სენეგალი. ვიცი. და ვერ გავა ბიჭო. ჩემი აზრით ვერ გავა. ბაჟა გული უნდა დაგწყვიტო, მაგრამ მე სხვა გუნდზე ვამბობ რომ გავა. მაროკოზე ამბობ შენ ალბათ. კოტ დივუარზე. ჰეითერები ხარ ბიჭო. ბიჭო არა, რატო ვარ ჰეითერები? მე ნახე, სენე. მგონიათ რომ ეგრე. ყველაზე მაგარი აფრიკული ნაკრები რომელია? მაროკო. რატო? იმიტომ რომ ბოლო მსოფლიო ჩემპიონატის ნახევარფინალში. ეხა გვინდა ერთი პიკი, რომელიც უნდა ვკითხოთ ბასტოს. ალო. ბასტო. გამარჯობა ვაჟა. ანუ გადაცემაში ვარ ეხლა და ტელევიზორში გამოვა, ხო ამ რა? ტელევიზორში გამოხვალ, YouTube-ზე შეგიძლია იხილო შენი თავი. კარგი, მე მაქვს ესეთი შემოთავაზება რა. ესეთი მიმდინარეობა მაქვს უწყვეტად, მე წელს ძალიან ისე აგრესიულად და ინტენსიურად ვფომაგობ სენეგალის ნაკრებს. რატო? სწორედ ამიტომ, რომ სენეგალი თუ მოიგებს მსოფლიო ჩემპიონატს, არ მგონია ვინმე სენეგალელს გადასცენ ოქროს ბურთი, ისეთი პერფორმანსი გადოს. სწორედ ამიტომ მსოფლიო ჩემპიონატი აღარ იქნება განხილვის ამბავი რა, ოქროს ბურთის გადაცემის პონჩი ხო ხვდებით, რასაც ვიძახი და როგორც ფომხა იტყოდა, მსოფლიოს საუკეთესო ფეხბურთელი აიღებს ოქროს ბურთს. რომელიც არის ხვიჩა კვარაცხელია. ამიტომ მე მთელ საქართველოს მიუმართავ. და არა არა მარტო თქვენ და არა მარტო მე. ბიჭო და ეს სენეგალი რატო ამოიქცია? ყურასაო და ისინი ხო არიან და სენეგალი უბრალოდ არა, სენეგალის მეკარე იცი ვინ არის? ვინ არის? თუ ვინც არის სენეგალის მეკარე? არა, მე გჩავსვათ თქვენს ანუ ედუარ მენდი არის შენი პიკი, მენდი, დიახ, ედუარ მენდი. ანუ შენ არის ჩემი პიკი. სოლიდური გადაწყვეტილებაა, ტაქტიკურად სწორი. კაი, 4 ფეხბურთელი ყავს. ედუარ მენდი, ხო. ვაჟა გოგუა, ბასტო ფანტასტო, ბასტო ვაჟა მესი 1997 წელს ოფიციალურად უგულს შემატკრებს და გაწურავს სენეგალის ნაკრებს. დავაი.